გამარჯობათ მეგობრებო, მე უკვე რა გავაკეთე? აი ეს რაღაცა გავაკეთე. იცი ამდენი ვიწვალე? იცი ეს რა არის? აი ტელეფონს აი აქ ჩავდებ, ჩემ ტელეფონს აი ესე. და ეს ერორია, აი. აქ ტელეფონს დავმაგრებ, ესე ვიწვალებ, ხო და რაღაცა თამაში რომ გადმოვწერ. აი ესეთია რომ აბრუნო, ხო და ამით მოვაბრუნებ. მე კიდე რაღაცა პასტა ხომ იცით? ეკრანზე რომ მუშაობს. აი პასტას ხომ აქვს უკან რაღაცა რომ აი ესე სენსორივით რომ ადებ და რაღაცას რომ მუშაობ. ხო და ეგ უნდა ვიყიდო ორი. იმიტომ რომ რაღაც თამაში აი ეს იქნება წინ წასვლა, ეს დავაჭერ, ეს კიდე დატურმუზება რა. ეგეთ რაღაცას გავაკეთებ. მოკლედ კიდე ეს ვითამაშებ და ვსიო რა. ძალიან მძიმეა. აქ უკვე ვერ ჩავდე, იმიტომ რომ ჩემი ტელეფონი არის მძიმე. ეს მაინც მოხსნა. სკოჩი მაქვს. აი აქაც მაქვს სკოჩი, აი იქ დამყარეს. ნუ აი აქ გაჩნიეთ. აი ქვები მაქვს. ხედავთ? აი ცა? აუ 15%. აი ხედავთ ქვები რომ არის. აი ქვებია აქ. ხო და აი ესე ვიჭერ ქვები და всё, აი ესეთი ის გამოვა. თბილისშიც წავიღებ. И всё. აბა, კარგად. უბრალოდ აი იმდენი ყუთი დავხარჯე, აი სხვანაირებიც, ეს სხვა ყუთი იყო, ეს სხვა ყუთი, ეს სხვა ყუთი და всё. აი, რამდენი ვიწვალე. მე კიდე ნაგავში გადავკრი, ეხლა გავაკეთე. ბაი ბაი.